ის 310 000 ადამიანი, რომელიც არის დასაქმებული სხვადასხვა სამინისტროებში, მუნიციპალურ ორგანოებში, სიპებში, აიპებში. ეს ადამიანები იღებენ ხელფასს ბიუჯეტიდან და შესაბამისად მათ მიმართ ჩვენ კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა და ვალდებულება გვაქვს მათი მხრიდან. ვფიქრობთ, რომ მოქალაქეების და ამ ხალხის და ამ ზოგადად ქვეყანაში არსებული ვითარების გამო მათ მეტი მოეთხოვებათ, იმიტომ რომ მათ აქვთ საჯარო მოხელის ფიცი დადებული და ამ ფიცის კეთილსინდისიერად შესრულებას მოვითხოვთ მათგან. ასევე საჯარო მოხელეების მხრიდან ჩვენ ვითხოვთ მეტ მოქმედებას, გამოღვიძებას და მათი მხრიდან გამოხატვას ამ არსებულ რეალობასთან დაკავშირებით თავიანთი პროტესტისა. ეს შეიძლება იყოს ჩუმი პროტესტი, მაგრამ რაღაცა ფორმით უნდა გამოხატონ ეს. ისინი ვალდებულნი არიან, რომ ხალხის სამსახურში იყვნენ, შესაბამისად, სწორედ ამიტომ შეირჩა ეს ფორმა პროტესტის და ზოგადად ვფიქრობ, რომ რუსთაველის პროტესტის მიღმა აუცილებელი არის, რომ დივერსიფიკაცია მოხდეს პროტესტის სხვადასხვა ფორმების, სხვადასხვა ქუჩებზე, თბილისის რაიონებში და არა მარტო რეგიონებშიც და რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება ეს პროტესტის კერა და რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება წინააღმდეგობის ფორმები, მით უფრო მეტ ადამიანს ექნება შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს მისთვის მისაღები პროტესტის ფორმაში. ვიღაცისთვის შესაძლოა რუსთაველზე საღამოს საათებში მისვლა არ იყოს მაინც და მაინც მისაღები და კომფორტული მისი ყოველდღიურობიდან გამომდინარე და ბევრი ბარიერიდან გამომდინარე და გამოწვევიდან გამომდინარე, მაგრამ შესაძლოა არის დღის საათებში დაგეგმილი ნაკლებად ბრჭყალებში რომ ვთქვათ, უსაფრთხო აქტივობა, წინააღმდეგობის ფორმა მისთვის იყოს მისაღები. შესაბამისად, ჩვენ ყველას მოვუწოდებთ, რომ ჩაერთოს ჩვენს ახალ ამ კამპანიაში, რომლის მთავარი მიზანიც არის, რომ სიძნის პატიმრების მშობლებმა თავიანთი ხმა უფრო ხელშესახები გახადონ საჯარო მოხელეებისთვის და კიდევ უფრო მეტად ვეცდებით, რომ გულთან ახლოს მიიტანონ ამ ადამიანებმა საერთო პრობლემაც და თითოეული სინდისის პატიმრის ოჯახის წევრის და მშობლის მდგომარეობაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად. მარიკა, თქვენი აზრით რო გვითხრათ ამ კი, აუცილებლად. თავდაპირველად დავიწყოთ პროტესტის ტრანსფორმირების საჭიროებით, იმიტომ რომ მართალია მთელი საქართველო მოცული არის პროტესტით და ქართული საზოგადოებას ფაქტობრივად მიღებული აქვს გადაწყვეტილება ცვლილებებთან დაკავშირებით და ის არ აპირებს გაჩერებას მანამ სანამ ეს ცვლილებები არ დადგება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რეჟიმის მხრიდან ასევე გარკვეულ ზეწოლას, რეპრესიებს და ვხედავთ ყოველდღიურ რეჟიმში ათობით დაკავებულ ადამიანს. ხო, ამის პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროტესტის შესახებ და ზოგადად რეალურად არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია სრულად მივიდეს ძალიან ბევრ ადამიანამდე. ამის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა არის ამ აქციის ფარგლებში, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ რეჟიმის პატიმრის მშობლებთან, პატიმრების მშობლებთან ერთად და რა არის განსხვავებული ეხლა ამ აქციაში, ხო? განსხვავებული არის გარდა იმისა, რომ ეს ყოველ დღის საათებში იქნება და გარდა იმისა, რომ იქნება საჯარო მოხელეებზე კონცენტრირებული, რომ საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანებამდე მივიტანოთ ჩვენი სათქმელი, ასევე მისი შინაარსი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ამის ფარგლებში თითოეული მათგანის ადვოკატთან თანამშრომლობთ და ვიღებთ ინფორმაციას, ანუ ვცდილობთ თავი მოვუყაროთ ინფორმაციას, თუ კონკრეტულად რატომ არის ეს საქმეები სამართლებრივი აბსურდი, ამას ვკრავთ ერთ დოკუმენტად, საჯარო უწყებებშიც ეს ჩავაბარეთ გუშინ სადაც ვიყავით, რომ მარტივად გასაგებ ენაზე ელემენტარული კითხვები დაუსვან საკუთარ თავს, რომ ეს ადამიანები თუ ასეთი ამბავია საქმეში, ასეთი რამე ხდება, მტკიცებულება არ არის, ვერ უდგინდება ბევრი რაღაცა, როგორ შეიძლება იყოს დამნაშავედ ცნობილი და როგორ შეიძლება წლების განმავლობაში ქონდეს მისჯილი სასჯელი, ხო? ეგ სტანდარტი აბსოლუტურად მოშალეს დღეს და მაგ გაგებით ეხლა ჯერ რა სტანდარტი ქონდა ქართულ სასამართლოს და ეხლა ამათ მთლიანად გააუქმეს, საერთოდ არარაობად აქციეს ეს მთელი პროცესი, ხო და წესით აი ეხლა ვისაც იჭერენ. აი ეხლა ვისაც იჭერენ. ეს კანონები არის არაკონსტიტუციური, რის მიხედვითაც იჭერენ. მოსამართლეები უნდა ადგნენ და მიმართონ საკონსტიტუციო სასამართლოს და მათ აქვთ ამისი უფლება, რომ არ აღასრულებენ ამ კანონებს, იმიტომ რომ არაკონსტიტუციურია, მაგრამ. სად არის ხა ამის სინდისი? დამოუკიდებლობის ხარისხი მოსამართლეების. მაგას არც განათლება არ, მაგას სჭირდება სინდისი. არაფერი სხვა არ სჭირდება მაგას. აი მინიმალური სტანდარტი არის და მერე ყველაფერი თავის ადგილას დალაგდება. კი, მით უმეტეს სასამართლოში ყოველდღიურად ვხედავ მათ შორის ადმინისტრაციულ საქმეებზე რა ხდება საერთოდ და რომელიც საერთოდ არ არის კავშირში არანაირ სამართალთან და არანაირ სამართალმცოდნეობასთან სამწუხაროდ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შეიცვლება, მაგრამ დღეს უნდა ეხმაროდეს თითოეულ მოსამართლეს, ირაკლი სწორად აღნიშნე შენ, რომ ისინი არღვევენ კონსტიტუციით გარანტირებულ უფლებას, გამოხატვის თავისუფლებას, რაც ნორმათა იერარქია არის ელემენტარული საკითხი, რასაც იურისტები პირველ კურსზევე სწავლობენ და პირველი კურსის პირველ სემესტრში და შესაბამისად უნდა იცოდეს ყველა მოსამართლემ და დარწმუნებული ვარ იცის, რომ კონსტიტუცია არის მთავარი კანონი და ყველა სხვა კანონი უნდა შეესაბამებოდეს მას, თუ არ შეესაბამება, მოქმედება და უპირატესობა სწორედ კონსტიტუციას ენიჭება. ხელმძღვანელს როგორ უყურებთ თქვენ, აი ბოლო დღეები და ბოლო კვირები საკმაოდ მძიმე იყო პროტესტისთვის და მათ შორის ბევრი ახალი პოლიტპატიმარი შეგვემატა, ხო? და თქვენ მე აი ყველაზე კარგად ალბათ თქვენ გესმით, რომლებსაც აი ხა ახალი ციხეებში პატიმრები გაუჩნდათ, ხო? როგორ უყურებთ, მაინც შესაძლებელია რომ აი იმედს ხედავთ, რომ აქედან შეიძლება რომ გამოძვრეს ჩვენი საზოგადოება? ძალიან რთულად ვხედავ, მაგრამ მაინც აუცილებლად გამოძვრება. აუცილებლად და ძალიან მინდა ვთხოვო იმ ახალი პატიმრის ოჯახის წევრებს, მშობლებს, ზოგის დედა ალბათ წასულია უცხოეთში, მაგრამ ვინც არიან დედაქალაქში თუ რაიონებში, შემოგვიერთდნენ აუცილებლად, იმიტომ რომ მე უკვე 10 თვეა ვიბრძვი და ყველაფერი არის გვერდზე გადადებული რა, ყველა მშობლის, ყველა ოჯახის წევრისა იმ თავიდან დაპატიმრებული ადამიანების რა. და მით უმეტეს მithქვია რომ ჩვენ ვიბრძვით იმ რუსებისთვინაც კი, ვინც არიან დაჭერილები და მათი მშობლები ცხოვრობენ სხვა ქვეყანაში. ამიტომ ძალიან ვთხოვ იმ ახალ დაპატიმრებულების ოჯახის წევრებს შემოგვიერთდნენ. ჩვენ იმედზე ნუ იქნებიან მარტო, იმიტომ რომ არ ვიცი, რაღაცა თო ვერ ვხედავ გამოსულს ქუჩაში და პროტესტს მათგან, თუ არ იქნება პროტესტი, ალბათ კი ვხედავთ რასაც აკეთებს ეს მთავრობა, იმიტომ რომ არ ვიცი რად გადააქცია ეს ქვეყანა, პატარები აღარა ვართ და ყოფილვართ ყველა მთავრობის მომსწრე და მონაწილე, მაგრამ ესეთი მე არაფერი არასოდეს არ მინახია, რასაც ახლა ესენი აკეთებენ და ბევრჯერ მიკითხია იმ მომხრე ადამიანისთვის, რომ მოდი გადავდოთ გვერდზე ყველაფერი და აი უბრალოდ პასუხი გამეცით, რომ ესეთი რამე როდისმე გინახიათ. შეიძლება იმათ უხარიათ, რომ აი ჩვენ თურმე ჩემი შვილი დაიჭირეს, ვიღაცის შვილი, აი რა გინდოდათ, რა უნდოდა, ბევრს უთქვია, რომ ალბათ დააშავეს და იმიტომ დაიჭირენ. განა არ იციან, რომ იმიტომ არ დაიჭირეს, მაგრამ მაინც ესე უნდათ თქვან და რაც შეეხება ამ სასამართლოებს, ჩვენ არ ისე გაიარა სასამართლოებმა, რომ არ უსმენდით საერთოდ. ერთადერთი ვისაც უსმენდით ესენი იყვნენ ადვოკატები და მართლა მგონი ჩვენც ადვოკატები გავხდით. ისე ვართ ერთადერთი ადამიანები და აგერ მარიკა ზის და კიდე ერთხელ ვეტყვი დიდ მადლობას ამ ადვოკატებს, იმიტომ რომ მათ ყველაფერი გააკეთეს ჩვენი შვილებისთვის, რომ იტყვიან და იბრძოლეს და დღემდე იბრძვიან. ადვოკატების სახით ჩვენ ჯერ ჩვენ ტელევიზიაში კარგი სპიკერები შემოგვემატეს და სპიკერები და მოლაპარაკე ხალხი ჩვენში გვაკლია, მაგრამ ამას ერთად მგონია რომ მომავალი კარგი საქართველოსთვის ეს ხალხი არის ძალიან კარგი. კი, ძალიან. მომავალი, რომელსაც შეუძლია სწორი რეფორმების და წესიერი ხალხია თან რა, მე ძალიან მომწონს ბევრ მომავალ მთავარ პროკურორს ვხედავ. კი, და გვანახეს რომ აი მე რო ვიცი რომ ჩემ შვილს არაფერი დაუშავებია, ადვოკატმა კიდე უფრო კარგად დამანახა რომ მართლა არაფერი დაუშავებია, იმიტომ რომ ისა და ამიტომ ყველაზე დიდი მადლობა მათ ყველას, რა თქმა უნდა რა, რომ აი არ ვიცი რა. თეონა მარიკა, მინდა რომ გთხოვოთ აი მაინც აი ამ კრიზისთან გამოსავლის თქვენეული თუ გაქვთ ხედვა ან იმედი მათ შორის იმისა, როგორ ხედავთ ამ, იმიტომ ოპოზიციაც კრიზისშია ხა. რეჟიმი რომ ცუდ დღეშია, ამას ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ აქეთ ამ მხარეც კრიზისშია, თემატური ჟანრის კრიზისი აქეთაც არის და მათ შორის როგორ ხედავთ ამ აქედან გამოსავალს? მე როგორც წეღან აღვნიშნე, ისევ იმ ხაზს გავაგრძელებ, იმიტომ რომ ღრმად მწამს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მრავალფეროვანი პროტესტის ფორმები, არაძალადობრივი, მშვიდობიანი პროტესტის სხვადასხვა ფორმა არსებობს, ასობითაც კი შეიძლება ითქვას და რაც უფრო ბევრი კერა იქნება, რაც უფრო გაშლილი იქნება ეს პროტესტის კერები, მით უკეთესი იქნება და მით უფრო სწრაფად მოვახდენთ ამ რეჟიმის დემონტაჟს. ამის პარალელურად მნიშვნელოვანი არის, რომ ერთიანობა იყოს საპროტესტო საზოგადოებაში, ნაკლები იყოს ერთმანეთის კრიტიკა, ჯანსაღ კრიტიკას, რა თქმა უნდა, ყოველთვის მივესალმებთ. მედიუმები, მაგრამ რაღაცა პერიოდი გვქონდა ჩვენ, როდესაც ესეთი ძალიან მძიმე ნიაღვარი მოედინებოდა ხოლმე სოცქსელში თავად საპროტესტო ჯგუფებს შორის და ეს რა თქმა უნდა საერთო ჯამში გვაზიანებს, ამიტომ მეტი ერთიანობისკენ, მეტი ერთმანეთისზე სოლიდარობისა და ზრუნვისკენ ვარ მოტივირებული მე პირადადაც და ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკა და გამოცდილება მართლაც თუ როგორი არის საპროტესტო ელექტორატი, როცა ერთიანი არის და სოლიდარული არის ერთმანეთის მიმართ, რამხელა საქმეების კეთება შეუძლია, თორე ჩვენ აქამდე ვერც მოვიდოდით, რომ არა ეს მხარდაჭერა ერთმანეთისა და გატანა, მაგრამ კიდევ უფრო მეტი არის საჭირო იმ პირობებში, როდესაც წნეხი იზრდება და აი ამ მიზნიდან გამომდინარე, რომ მრავალფეროვანი პროტესტი არის საჭირო, სწორედ ამიტომ დავიწყეთ ეს კამპანია. მე როგორც ყოფილმა საჯარო მოხელემ მინდა რომ თქვენს ეთერში ძალიან მოკლედ ვთქვა იმ ფიცის შესახებ, რომელსაც საჯარო მოხელეები დებენ, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა არც იცის მოქალაქემ, რომ საჯარო მოხელე რაიმე ფიცს დებს და გვეკითხებოდნენ, რომ რა ფიცს დებენ ისინი და აი ესეთი არის ფიცი, ვფიცავ, რომ ერთგულად ვემსახურები საქართველოს სახელმწიფოსა და მის ხალხს. დავიცავ საქართველოს კონსტიტუციასა და კანონებს, კეთილსინდისიერად, მიუკერძოებლად და პატიოსნად შევასრულებ ჩემს მოვალეობას და ჩვენ სხვა არაფერს არ ვითხოვთ. აი ეს ფიცი, რაც მათ დადებული აქვთ და ხელი აქვთ მოწერილი, როცა საჯარო სამსახურში მუშაობა დაიწყეს, ეს შეასრულონ და ამის მიხედვით, ამის ფარგლებში იმოქმედონ. მარიკა. კი, გამოსავალს მე ვხედავ, ნამდვილად ვხედავ, რთული სიტუაცია ამ ქვეყანაში, რთული სიტუაცია ყველა მიმართულებით, მაგრამ გამოსავალი არის თანმიმდევრულ, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობაში, აქციების გაგრძელებაში, რეჟიმის დაღლაში და ჩამოშლაში და რაც მთავარია ამ წინააღმდეგობის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინააღმდეგობაში ჩართული ყველა ადამიანის, ყველა ორგანიზაციის, სამოქალაქო აქტივისტების მიერ, ანუ ძალების გაერთიანება, იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანი უნდა მოვიცვათ ჩვენ და რაც შეიძლება მეტ ადამიანამდე მივიტანოთ ის რეალობა, რა რეალობაც ნამდვილად არსებობს და არა ის აბსურდი, რასაც სამთავრობო ტელევიზიებიდან უყურებენ განსხვავებულ საქართველოს ადამიანები. პროპაგანდას უნდა მოველიოთ. პროპაგანდა არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ფეხი, ღერძი, რაზეც დგას დღეს რეჟიმი და პროპაგანდას მოვერევით მხოლოდ ერთიანობით და თანმიმდევრული წინააღმდეგობით და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, გაუტეხლობით, იმიტომ რომ ეს გადის, ეს ბრძოლა და ეს გამარჯვება გადის იმაზე, თუ რომელს მეტი ზალა მოაჩნდება წინააღმდეგობის. მადლობა ძალიან დიდი. თეონა ჭალიძე, მარიკა არევაძე, მარიზ კობახიძე იყვნენ ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ. ახლა ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და სარეკლამო ჭრის შემდგომ უკვე ჩვენ სხვა სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, ვისაუბრებთ ამ ახალი პოლიტიკური დევნის ახალ საქმეებზე და ასევე ვისაუბრებთ იმაზე, რაც ხდება მედიის მიმართულებით და რაც ხდება სახელოვნებო სფეროებში. მოკლედ დარჩით ფორმულაზე. ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. გამოგრჩა სოლიდარობა. აი, არა.